გამარჯობა, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს თქვენ ამ ეპიზოდში ნახავთ ერთ-ერთ ყველაზე მინიმალისტური ინტერიერის და ექსტერიერის მქონე სახლს, რაც კი ოდესმე ჩვენ გადაგვიღია ჩვენ არხზე, ჩვენ ტერიტორიულად ვართ ზედაწყნეთში, ძალიან მშვიდ და წყნარ ადგილას. ეს სახლი იყიდება $600,000. ამ სახლში დაგვხვდებათ 3 master bedroom-ი, პლუს დამატებით ძველი წერტილი, სტუდიოს ტიპის მისაღები და საინტერესო სივრცეები, რომელსაც ერთად დაგათვალიერებთ. იმის მიუხედავად, რომ თბილისში თოვლი არ არის, კადრშიც კარგად ჩანს, რა რაოდენობის და რა სიმაღლის თოვლია ამ ქუჩაზე. ჩვენ ახლა კონკრეტულად ვართ ზედაწყნეთში და ვინც კარგად ერკვევით, ახლა ვართ მხატვრებისთვის თავის დროზე გადაცემულ მიწის ნაკვეთებთან და ყველამ კარგად ვიცით, რა დონეზე აფასებდნენ 10 წლეულების წინ მხატვრებს, მწერლებს და ასე შემდეგ. წყნეთში რამოდენიმე ქუჩაა ესეთი, სადაც მაცხოვრებლები იყვნენ ამ კატეგორიის ადამიანები. თქვენ ხედავთ ჩემს ხელმარჯვნივ გამწვანებულს და მარადმწვანე ხეებს და ჩემს ხელმარცხნივ არამარადმწვანე ხეებს შორის რამხელა კონტრასტია და რამხელა განსხვავებაა. სრული აქმისთვის საჭიროა, რომ გაზაფხულზეც ვეწვიოთ ამ სახლს, თუ არ იქნება გაყიდული და მესაკუთრე თანახმა იქნება, კიდევ ერთხელ მოვალთ, თქვენი აზრით საინტერესოა და აკომენტარეთ თქვენი მოსაზრებით როგორი განსხვავება იქნება დღევანდელ ვიდეოს და თქვათ გაზაფხულის სიმწვანეს გადაღებულ ვიდეოს შორის. სახლში როგორც კი შემოვდივართ, სახლში არა, ეზოს ნაწილში როგორც კი შემოვდივართ, თითქოს წარმოგვიდგენია პატარა ერთსართულიანი სახლი, დაახლოებით 30-40 კვადრატი, შემოსასვლელის პომპეზურობის მიუხედავად, რომელიც რა თქმა უნდა სიმწვანით რო დაიფარება, უფრო ლამაზიერი ექნება, მაინც არ გამოიყურება ისე ეფექტურად და ამ ყველაფრისთვის საჭიროა აი ეს რკალები და ოვალები, რომელიც სპეციალურად შეიქმნა და სპეციალურად ჩანაფიქრი იყო, რომ შუა საუკუნეების თაღოვანი ერი უნდა მიეცემა გაზაფხულზე, როდესაც სიმწვანით შეიფუთება, სიმწვანით შეივსება ეს ყველაფერი. თვითონ არქიტექტურას რაც შეეხება, ირაკლი აბაშიძე და დიმიტრი შაფაქიძეა ამ ყველაფრის შემოქმედი. კონსტრუქცია მთლიანად ბეტონია, ბეტონშივია ჩამოსხმული, ბლოკი არსად არ არის გამოყენებული. ჩვენ ახლა ავიდეთ ტერასაზე და ვნახოთ როგორ გადაწყვიტეს არქიტექტორებმა, რომ აუზის ნაწილი უნდა ყოფილიყო ტერასაზე. კიდევ განმეორდები, რომ სამწუხაროა, რომ ეს სიმწვანე ვერ დაგახვედრეთ, მაგრამ იმედი მაქვს პირობას შევასრულებ და გაზაფხულზეც სასიამოვნო გარემო დაგხვდება სიმწვანის კუთხით. როგორც კი ტერასაზე ამოდიხარ, ეგრევე ხვდები ულამაზეს გარემოში, რადგან აქედან იშლება ერთ-ერთი ყველაზე საოცნებო და საოცარი ხედი, თუ სადმე შეგიძლია ნახო. იმის გათვალისწინებითაც არის ზედაწყნეთის ტერიტორია ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი, რომ ფერდზეა გაშენებული და გამოდის, რომ ქვედა სახლებს გადაჰყურებს ზემოდან. პლუს ამას დავუმატოთ ესეთი უცნაური გადაწყვეტილება არქიტექტორების და მესაკუთრეების, რომ აუზი ყოფილიყო ზედა ნაწილში, იმის მიუხედავად, რომ 880 კვადრატია ეზო და ვფიქრობ, რომ გამოუვიდათ იმის გათვალისწინებით, როდესაც სიმწვანე იქნება აქ, შეზლონგებს დადგავ, რამოდენიმე დამატებით დეტალს შემოიტან და ხედით დატკბები, ვფიქრობ, ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებაა. აქვე კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ ის ფაქტი, რომ უდიდესი ვიტრაჟები გადაწყვიტეს, რომ სახურავიდან მზის შუქის გათვალისწინებით გაეკეთებინათ, რადგან მთელი დღის განმავლობაში ამომავალი და ჩამავალი მზის შუქი და სხივი შესულიყო სახლში. ჩვენ თვითონ სახლშიც გაჩვენებთ, რამდენად გამჭვირვალეა და რამდენად შედის ერთმანეთში სტუდიოს ტიპის მისაღებიდან, საძინებლიდან, აქვე დავასპოილერებ და დანარჩენი ოთახებიდან, აი ყველა ოთახი არის ძალიან ნათელი. ლევან, მე ისეთ საბეწლებას მიტოვებს, თითქოს აი ეს კონსტრუქცია სისხლის იწოვს. აი გარედან შეაქს. აი კონკრეტულად რაღაც ზაბრის პრინციპი აქვს, რომ ეს სისხლს აგროვებს და შეაქს. სხვათა შორის ძალიან კარგად არის გაკეთებული, იმიტომ რომ დაცერავებული, როდესაც არის მზის შუქი ყველა ვარიანტში ჯერ რო ჩადის და გარეთაც გადის, ანუ იმ ნაწილში, ეზოსში და მერე ირეკლავს და ქვემოთაც ჩადის. ასე რომ ბრავო არქიტექტორებს, ეხლა ჩავიდეთ უკვე ვნახოთ რა ხდება ქვემოთ. მოვდივარ. შემოდი ვაკო, ღიაა კარი. გამარჯობა ლევან. გამარჯობა.
მოკლედ ჩვენ მაყურებლებს რო აუხსნათ კონფიგურაცია ერთ წამს წავართმევ ძალიან მარტივია. ზემოთ არის საძინებლების ზონა, ქვემოთ არის მისაღების სტუდიოს ტიპის სამზარეულოსთან ერთად. ჩემს ხელმარჯვნივ არის პატარა საძინებელი თავის წერტილთან ერთად. აი ეს ულამაზესი დეკორი კედელი, რომლითაც გაყოფილია კორიდორი და კიბეები, ულამაზესად შემოდის სივრცეში იმ კუთხით, რომ ჩრდილები გადმოდის ძალიან ლამაზად. ასევე პატარა საძინებელია ჩემს ხელმარჯვნივ, რომელიც ცარიელი ამ ეტაპზე და არ შეგახევდეთ და პირდაპირ გადავიდეთ ძირითად საძინებელზე, მაგრამ სანამ გადავალთ, მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს ნაწილი არის აუზის ნაწილი. ანუ ზემოდან სადაც ადამიანი მიიღებს სიამოვნებას, აი აქ ტექნიკურად არ ვიცი, ამდენად შესაძლებელი იქნებოდა, მაგრამ ვფიქრობ ძალიან მაგარი იქნებოდა სქელი შუშით რო გაეკეთებინათ და გამჭვირვალე ყოფილიყო ვაკუშერა სიტყვი. მაგრამ ალბათ რაღაც ფინანსური ნაწილი 5-ჯერ ან 6-ჯერ შეიძლება უფრო მეტი ყოფილიყო. შემოვდივართ თუ არა საძინებელში, ხვდები რომ ყველაზე ნათელი საძინებელია, რაც კი ადამიანს გინახავს, ან შეიძლება ფილმებშიც თვალი მოგიკრავს რა. ესე იგი, ზედა სივრციდან, გვერდითა სივრცეებიდან, წინა სივრციდან შემოდის შუქი, რაც შეეხება ჩემს ხელმარცხნივ, იდეაში ჩანაფიქრი არის საგარდერობე სივრცის, ესეც რა თქმა უნდა თავისუფალია, აი თავისი საკიდებით არის შევსებული. ამაზე მინიმალისტურად ადამიანმა რა უნდა გააკეთო, წარმოდგენა არ მაქვს. აქვე გვაქვს ერთი სველი წერტილი, ვაკო არ წახვიდე, მინდა გაჩვენოთ სიამოვნების მიღება რა დოზით შეგიძლია სველ წერტილში, როდესაც დილით გაიღვიძებ, შემოხვალ, გადაივლებ და მიიღებ შხაპს და თან აი უყურებ სივრცეს, რომელიც სივრციდანაც რა თქმა უნდა ვერავინ შენ ვერ გაკვირდება იმ კუთხით, რომ ციცაბოზე ხარ და გადაჰყურებ და თან ღიღინებ და მეტი რა დაგჩენია თუ არა მიეცე სიამოვნებას. ტექნიკურად არის ძალიან კარგად შესრულებული იმ კუთხით, რომ ლოფტის ტიპის ინდუსტრიული ვიზუალი აქვს, ბეტონის ჩამოსხმული კედლები მე ძალიან მომწონს და თქვენი აზრით საინტერესოა, რამდენად მოგეწონებათ ეს ყველაფერი. ლევან, ერთი ასეთი კომენტარი გქონდა ზუსტად წინა ვიდეოზე, რომ ისეთი სახლი გადაიღეთ, რომელიც თინეიჯერებს მოგეწონებაო და აი ფიქრობ ეს სახლი მოეწონება. კი, ვფიქრობ ეს სახლი სხვათა შორის არა მარტო თინეიჯერებს, ძალიან ბევრი ადამიანი უკვე ემხრობა მინიმალიზმის სტილს. აქვე რომ აუხსნათ კიდევ ესეთი თეთრი მარმარილო, რომელიც რა თქმა უნდა კონტრასტულად გამოყოფს, ამფერებს ერთმანეთისგან და მოხვეწილი, ეგრეთ წოდებული მოხვეწილი იატაკი, რომელიც თბება და თავისთავად აუცილებელია ესეთ სივრცეში იატაკი თბებოდეს და ზუსტად ესეთივე ვიზუალის გარე ფილები ქონდა ჩვენ ნატახტრის თეთრ სასახლეს, რომელიც ასევე რო გადახვალთ ნახავთ რა ღირებულების არის. ამ სივრცეში როგორც კი ჩამოდივართ, გვაქვს სტუდიოს ტიპის მისაღები სამზარეულოსთან ერთად, თუმცა სამზარეულო ისეთი ტიპია, ისი არის შერწყმული აი ამ სივრცეებთან, რომ ვერც წარმოიდგენ, რომ აი აქ შეიძლება სამზარეულო გქონდეს და კიდევ ერთი რაც უნდა აღინიშნოს, რომ იმდენად დიდი ნაკადი შემოდის შუქის, რომ ვერ გაიქცევი, ანუ ადამიანს რომელსაც შუქი არ უყვარს, არ მგონია ეგეთი ადამიანი ბევრი იყოს, ესეთ სახლში მგონია რომ ვერ იცხოვრებს რა. ლევან, ყველაფერი ძალიან კარგად არის, უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ აი ცოტა ყვავილები აკლია სიმწვანე და სახლს ეთყობა რომ არავინ ცხოვრობს. კი, ამ ეტაპზე. ზუსტად როგორც კი შემოვედით და დავინახეთ, ეს სახლი ინტერიერიც თქვით, რომ ცოტა დეპრესიული გარემოა იმ კუთხით, რომ ნახატებია საჭირო აქ და როდესაც მესაკუთრე ცხოვრობდა ნახატების დიდი რაოდენობა იყო და გამწვანება და სურათები რო ვნახე და დავათვალე ერთ იმდენად სითბო იყო, რომ აი ამასთან შედარებით საკმაოდ ესეთი განწყობა გეუფლებოდა რა. არა და მიმართული განათებები ზუსტად მაგისთვის არის, რომ ნახატების, აი ეთყობა კიდევაც რა, ეთყობა კიდევაც, რომ ნახატები საკმაოდ იყო. ეს არის გამოყოფილი მისაღების სივრცე, ანუ მოსასვენებელი გარემო, აქ ვფიქრობ, რომ ტელევიზორი ესეთ ადგილას საერთოდ არ გჭირდება ადამიანს რა. თუ ამ მიმართულებას მიაწვევი, აქ უნდა ეკიდოს დიდი ნახატი, ოღონდ როგორი ნახატი, იცი, რომ ყოველ დღე სხვადასხვა რაღაცას დაინახავ შიგნით და აი აქ უნდა დაჯდე, ჩამოისხა ღვინო, მოწრუპო შენ იმ გულისწორთან ერთად,
რომელთან ერთადაც აქ იცხოვრებდა, ვფიქრობ, ეს არ არის დიდ ოჯახზე გათვლილი სახლი, ჩვენი აზრით საინტერესო იქნება და დააკომენტარეთ და აი ამ უდიდეს სივრცეს მიეცემი განცხრომისთვის. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სამწუხაროა, რომ გამწვანება არ არის, მაგრამ აი ეს სლაიდური უდიდესი ვიტრაჟები ზუსტად მაგას უზრუნველყოფს, რომ აი წარმოვიდგინე, გამოდიხარ და სადღაც ხარ, აი სიმწვანეა. პლუს ამას წარმოიდგინე, რომ ჯერთი ნახე ნამხელად თოვლია ვეფლობი თავიდან ბოლომდე და აქ უნდა გაკეთდეს პრინციპში ტექნიკურად ხილად მან ხელოვნებამ ხერხს მოითხოვსო გადმოოდ. აი აქ უნდა გაკეთდეს ვერანდა, უпроსტად გაკეთებულია ვერანდა და წარმოიდგინე კიდევ ერთი ვაკო, რომ ეს არის კაკალი და კაკალი რო გამწვანებს აქაურობას, იქნება საოცრება, ხალხო. იმის მიუხედავად, რომ ჩვენ ახლა ვართ იანვრის თვეში აქ ამოსულები, არა, თებერვლის თვეში ვართ ამოსულები. დამიჯერეთ, რომ ძალიან კარგი განწყობა დამეუფლა და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მინიმალისტური სახლია, თუ ყველაზე მინიმალისტური სახლი არა. სულ ვიტრაჟებია აქედან. სულ ვიტრაჟებია, წარმოიდგინე და სულ დიდი შუქი და სულ ყოველთვის მზე გექნება და ადამიანს რომელსაც მზე გიყვარს, აქ უნდა ცხოვრობდე რა. და იმის მიუხედავად, რომ თავიდან რო შემოვედით, ცოტა მოვიწყინეთ-სავით მე და ვაკომ, აი მინდა ვთქვა, რომ ისეთი სითბო დამეუფლა აი ამ პერიოდის განმავლობაში, რაღაცნაირად ძალიან მომეწონა და რაც შეეხება ფასის ნაწილს, ერთი სიტყვით ვიტყვი, ძალიან ბევრი ადამიანს დარწმუნებული ვარ, გაუკვირდება 600.000-ის კვალობაზე ამ სახლის შიდა კვადრატულობა, თუმცა ერთს რასაც ვიტყვი, არ გავაправებ ფასს, უბრალოდ ჩვენ ამ ფასს არ ვადგენთ, მაგრამ მინდა იცოდეთ, რომ აი ამ ადგილას კვადრატული მეტრის ფასი დაახლოებით $350 მიწის. ასე რომ სადღაც 300-320.000 დოლარის მარტო მიწაა და დანარჩენი უკვე გემოვნების ამბავია რა, ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას არ მოეწონება და ძალიან დიდი თხოვნა მაქვს კიდევ ერთი, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწერო, დააწვეთ ზარისღილაკს, იმიტომ რომ ამ სიცივეში ამოვდივართ და გვინდა რომ ჩვენ გამომწერებს ვასიამოვნოთ და ადამიანებმა ნახონ, როგორ შეიძლება იმ პრობლემის გადაჭრა, რომელ პრობლემასთანაც შეიძლება პირისპირ დარჩნენ და ჩვენი ვიდეოდან ელემენტარული ერთი წამით მაინც თუ მიხვდით რა როგორ უნდა გააკეთოთ, ძალიან დიდი მადლობლები ვიქნებით ამ ყველაფრის.